დღეს ბიუროზე სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტი განიხილეს, თუ რა რედაქციით ჩამოყალიბდა მასთქერის კანონპროექტი, დეტალებზე პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, ბიუროსთან მომდა პარლამენტში უკვე ოფიციალურად არის დარეგისტრირებული ეგრეთ წოდებული მასთქერისთან დაკავშირებული კანონპროექტი. მხოლოდ ამ კანონპროექტში არ არის საუბარი უკვე მასთოფერის პრინციპზე, რომელიც თავად ტელევიზიებს ავალდებულებს უკვე ჩაერთონ და მიაწოდონ საკუთარი პროდუქტი, ასე ვთქვათ, ყველა საკაბელო მაუწყებელს. რაც შეეხება ვადებთან დაკავშირებით, ასევე საუბარი ამ კანონპროექტში ვადებზეც და მხოლოდ და მხოლოდ მოიცავს წინა საარჩევნო, ანუ საარჩევნო კამპანიის პერიოდს, ანუ 60 დღიან პერიოდს, და ეს არ ეხება უკვე, ასე ვთქვათ, ოფიციალური შედეგები გამოქვეყნებისა და ხმების დათვლის პერიოდს. აღნიშნული ინიციატივა შემოტანილია, დღეს ბიუროზე მოხდება მისი ინიცირება, ამიტომ ეთხოვ კომიტეტს, რომ ხვალ იმუშაოს იურიდიულმა კომიტეტმა, ხვალ გავიტანოთ კომიტეტზე და შემდეგ უკვე ხუთშაბათის და პარასკევის ხდომებზე დაჩქარებული წესით მივიღოთ, როდესაც გადავალთ უკვე ახალი ინიციატივებზე, რა თქმა უნდა, ბიუროს თანხმობა საჭირო იქნება დაჩქარებაზე. თუ რომელიმე ტელევიზია არის მოქმედებს მისი ლიცენზია მხოლოდ მხოლოდ განსაზღვრულ ადგილას, იმ ადგილმდებარეობაზე, რაც არის საკაბელო მაუწყებლები, იქ უნდა გადაიცეს მათი სიგნალი. რაც შეეხება თავად ოპოზიციას კანონპროექტთან დაკავშირებით, ისინი ერთსულოვანი არიან და აცხადებენ, რომ ამ კანონპროექტს მხარს დაუჭერენ, თუმცა განხილვების პროცესში მას ექნებათ რამდენიმე წინადადება. ანუ წინადადებები ძირითადად იმასთან დაკავშირებით, რომ თავად მასთქერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გაგრძელდეს, რომელიც უკვე ეხება ხმების დათვლის პერიოდს და თავად შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნების პერიოდს. ხელისუფლება ამ შემთხვევაში მიმართავს მხოლოდ არჩევნებამდე პერიოდს. რა თქმა უნდა, მას არჩევნების მერე პერიოდი წარმოუდგენია, როგორც ჩანს, დრამატულად თავისი პოზიციიდან გამომდინარე, თუკი იგი აპირებს, რომ გააყალბოს ეს არჩევნები, და ბუნებრივია, გაყალბებული არჩევნების ფონზე კარგად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა მდგომარეობაში იქნება მთელი ქვეყანა. ალბათ პროტესტიდან გამომდინარე, ისინი შეეცდებიან, რომ ბაკუმში, საინფორმაციო ბაკუმში ამყოფონ რეგიონები განსაკუთრებით. არჩევნებზე, რომელიც უკვე ჩატარდა, მეკრე ესევე მნიშვნელოვანია, რომ სულ მცირე ჩვენი იდეა და წინადადება, რომ არჩევნები ოფიციალურად გამოცხადება, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 20 დღეს, სწორედ ეს 20 დღე მოხდეს ასევე მასთქერის მოქმედების ქვეშ. პარლამენტის სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონპროექტს მიმდინარე კვირაში განიხილავს როგორც საკომიტეტო, ასევე სასესიოს ხდომებზე, თუმცა ეს იქნება განსხვავებული განხილვა, რადგან ის იქნება დაჩქარებული წესით, ასე ვთქვათ, მიღებული. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო.